კვრიტი. იყო და არა იყო რა, იყო ერთი კვრიტი. ცხოვრობდა თავისთვის ერთ ხეზე. იდგამდა ბუდეს, ჩეკდა ბარტყებს და ზრუნულობითაც უვლიდა. ადრედილიდან მზის ჩასვლამდე ფრთებ ჩაუკრეფლად დაფრინავდა და შვილებს საზრდოს უზიდავდა. საღამოობით, თაღლილ დაქანცული, მაგრამ ბედნიერი, ჩამოჯდებოდა ბუდის გვერდით და მიდამოს ნელი გვრინით ატკბობდა. ერთხელაც ბარტყებისთვის საჭმლის საშოვნელად შორს მოუხდა გაფრენა და ბუდეს დიდი ხნით მოშორდა. ერთმა გლეხმა ამით ისარგებლა. ამოსხა ბუდიდან ქვრიტის პაწაწინა ბარტყები და შინ წაიყვანა. დაბრუნდა ქვრიტი შორეული მოგზაურობიდან და საზრდოც ჭიაღუა და სუქანი მატლები ლომად მოიტანა. მაგრამ სადღა არიან ბარტყები? ბუდე ცარიელი დახვდა. დახონდა ქვრიტი. ბუდის გვერდით თებ ჩამოყრილი ჩამოჩდა და მწარედ ატირდა. ტირილით რომ გული მოიოხა, ადგა და შვილების საძებნელად წავიდა. ცოტა გზა რომ გაიარა, წინ მამალი შემოხვდა და ჰკითხა: ქვრიტო, ქვრიტო, სად მიდიხარ? შვილების საძებნელად: მოდი მე ჩენი მაშველი ვიქნები. ძალიან კარგი, უთხრა ქვრიტმა. შველელი დამხანაგი, კაცს სწორედ გაჭურების ჯამს უნდა და გაიყოლა. წავიდნენ ორნი. წინ ქვრიტი მიდის, უკან მამალი. იარეს, იარეს და წინ მახათი შემოეყარათ. ქვრიტო, ქვრიტო, საით გაგიწევია? კითხა მახათმა. შვილების საძებნელად: ეგ მამალი რაღად მოკდევს? ჩემს საშველად მოდის. მაშ მეც შენი მშველელი ვიქნები. ძალიან კარგი, მიუგო ქვრიტმა. შეუერთდა მახათიც და გაუდგნენ გზას სამნი. წინ ქვრიტი მიდის, უკან მახათი და მამალი მისდევენ. იარეს, იარეს და ახლა ფილთაქვა შემოხვდათ. ქვრიტო, ქვრიტო, საით გაგიწევია? კითხა ფილთაქვა. შვილების საძებნელად: ეგ მახათი და მამალი რაღად მოკდევენ? ჩემს საშველად მოდიან. მაშ მეც შენი მშველელი ვიქნები. ძალიან კარგი. შეუერთდა ფილთაქვაც და წავიდნენ ოთხნი. წინ ქვრიტი მიდის, უკან მამალი, მახათი და ფილთაქვა მისდევენ. იარეს, იარეს და ახლა ვირი შემოხვდათ. ქვრიტო, ქვრიტო, სად მიდიხარ? კითხა ვირმაც. შვილების საძებნელად: ეგ მამალი, მახათი და ფილთაქვა რაღად მოგდევენ? ჩემს საშველად მოდიან. მაშ მეც შენი მშველელი ვიქნები. ძალიან კარგი. შეუერთდა ვირიც და წავიდნენ ხუთნი. შუაღამისას ერთ სოფელში შევიდნენ. დაუკდეს ყური და ერთი სახლიდან პატარა ქვრიტების ღუღუნი გაიგონეს. მივიდნენ სახლთან, შევიდნენ ეზოში და საომრად მოემზადნენ. ვირი სახლის კარებთან აიტუზა. მახათი ჭუჭრუტანიდან შეძრა და ბუხრის პირას დაერჭო. ქვრიტი, მამალი და ფილთაქვა ერთოდან ჩავიდნენ. მამალი ბუხრის თავზე შემოჭდა. ფილთაქვა ნაღვერდალში ჩაეფლო, ხოლო ქვრიტი გალიასთან მიფრინდა და ბარტყების გამოხსნას შეუდგა. დედის დანახვაზე ბარტყებმა ერთი ჭყიბი და კრუშ-კრუში ატეხეს. ხმაურზე კაცს გამოეღვიძა. წამოვარდა ლოგინიდან და რომ გაეგო სიბნელეში რა ხდებოდა, ბუხართან ცეცხლის ასანთებად მივიდა. გაჩხრიკა თუ არა ნაღვერდალი, ფილთაქვა გასკდა და ნაცარი თვალებში შეეყარა. კაცი შეშინდა, უკან დაიწია და ახლა მახათი შეერჭო ბარძახში. ამ დროს მაღლიდან მამალმაც დახყივლა. კაცი შეეშინდა და გულგახეთქილი გარეთ გავარდა. კარებთან ვირი დახვდა და გვერდებში ისეთი წიხლები უტყობა, რომ სამი ყირა გადაატარა. ამასობაში ქვრიტმა გალია გახსნა, გამოიყვანა თავისი ბარტყები, შეისხა ფრთებზე და გახარებულმა ბუდისაკენ გააფრინა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა.